მოგესალმებით, შემომეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებოთ, აროს მოყვარულებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. ასე თემაზე, როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო თქვენს წარსულს, თქვენს აწყოს? Რა გაფრთხილებები აქვს სალვადორ დალის ტაროს თქვენთვის მომავალში, უფრო სწორი ნაბიჯების გადადგმისთვის? ვნახოთ, აბა, იმისათვის, რომ შეცდომ არ დაუშვათ. Რა შეიძლება მოგიტანოთ ამა თუ იმ ნაბიჯმა? ვნახოთ, აბა, ამ ყველაფერზე შევეკითხოთ, რა პასუხი ექნება სალვადორ დალის ტაროს თქვენთვის. ვნახოთ. Მოკლედ გადავხედოთ თქვენს წარსულს. Რა იყო ეს? ვნახოთ, აბა, რა იყო ეს? Ძალიან მიყვარს აი ესე ბოლოდან ამოღება და რატო არ ვიცი. თითქოს აი აქეთკენ მთხოვს გული, რომ აი ბოლოდან ამოვიღო ხოლმე. ვნახოთ წასულში რა ხდებოდა თქვენთან. თქვენთან იყო მოკლედ თქვენი ცხოვრებიდან პიროვნების, საყვარელ პიროვნების გასვლა, სიყვარულის დასასრული, ურთიერთობის დასასრული, თქვენი სევდა, აგრეთვე პრობლემების წინაშე, აი თითქოს ერთდროულად, ერთბაშად შემოგიტიათ პრობლემებმა. ეს იყო ახლო წარსულში, თუმცა სამყაროსთან დახმარება ძალიან დიდი. Ძალიან დაგეხმარა თქვენ სამყარო, ვიღაც ადამიანების მხრიდან, ვიღაც ადამიანი დაგიდგათ გვერდით, ადამიანები. Ადამიანები, სინათლისკენ სვლა, კი ბატონო, ეს ძალიან კარგია. Იყო მგზავრობა, იყო მანქანით გადაადგილება, საქმიანი, იყო ხალხის ჩარევა, ძალიან ბევრი, იყო უკმაყოფილო ადამიანები, იყვნენ, უბრალოდ იყვნენ უკმაყოფილო ადამიანები. Მოკლედ, აი ასე, ეს არის შვიდიანის კვერთხები, თქვენ ამ პრობლემებზე გაიმარჯვეთ. თქვენ ეს პრობლემები გადალახეთ, თქვენ ეს პრობლემები, რო ვიტყვით, მოახრჩვეთ და გაუშვით წარსულში. რაც შეეხება პიროვნებას, ეს პიროვნებაც წარსულშია გაშვებული, მინდა გითხრათ. ამ პიროვნებამ თავის მხრიდან დაასრულა ეს გრძნობები და, რო ვიტყვით, გზა არეული და გზა აბნეული გაუდგა, ასე ვთქვათ, ბედნიერების საძებნელად გზას. აი, ნახეთ, მოდით გინდათ შევეკითხოთ, აბა, ამ პიროვნებაზე შევეკითხოთ. მონახა თუ არა მან ბედნიერება, ვნახოთ. მონახა თუ არა მან ბედნიერება, რომელსაც ეძებდა. მინდა გითხრათ, შემოკარგო, რომ აი ეს პიროვნება აი ასე ჩანს. ვინც ეგონა რომ დაუკავშირდა თავის ბედს, იმ პიროვნებამ ძალიან ისე განზე გაწია თავი და ძალიან მაღლა უჭირავს თავი და არც უყადრებს თავს აი ამ პიროვნებას, რომელიც თქვენი ცხოვრებიდან გავიდა. ასე რომ თქვენი პიროვნება დარჩა აი ასეთნაირად თავის გრძნობებთან ერთად. შემდეგ, რაც შეეხება აი ამ სიტუაციას, სხვადასხვა სამყარო აგვირდება ამ პიროვნებას, იმიტომ რომ აი ნახეთ, ეს პიროვნება თქვენთან მიმართებაში დგას აი ასეთნაირად. გაგვირდებათ, თქვენ კი უკმაყოფილო ხართ მისი. ეს ურთიერთობა აი ხლა ამჯერად თქვენსა და მას შორის არის ფაქტიურად გაჩერებული აბსოლუტურად. Შემდეგ, თქვენი დარდი და თქვენი ფიქრები ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით წარსულში რაც იყო, აი ეს ეხლაც მოყვებათ. დარდი, ნუ ხართ ტაძართან ზურგშექცევით, ნუ ხართ შემოკარგო, გაგახსენდეთ ხანდახან ტაძარი, შედით შეიარეთ ხოლმე სანთელი და ანთეთ. სამყარომ დაგინახოთ, რომ თქვენ გახსოვთ ზეციური ძალები, მაღალი ძალები, კოსმიური ძალები, ხო? მერთი, რასაც ჩვენ ვეძახით. Და ისიც არ დააყოვნებს და გამოგიგზავნით, ასე ვთქვათ, ღვთის მადლს დახმარების სახით, ხო? შეწევნის სახით. Აბა, ვნახოთ ერთი, ეხლა როგორ ხედავთ ჩვენ და თქვენს გვერდით ვინ ჩანს? ვნახოთ. ეხლა როგორ ხედავთ ჩვენ და თქვენს გვერდით ვინ ჩანს? როგორ ხედავთ თქვენ და თქვენს გვერდით ვინ ჩანს? ნახოთ. ეხლა როგორ ხართ? ნახეთ, ურთიერთობა არის გაჩერებული აბსოლუტურად თქვენს გვერდით. არავინ არ არის, მხოლოდ ეს პიროვნება ჩანს. ეს პიროვნება არა, ეს ძველი პიროვნება არ არის, ეს ვიღაცა სხვა არის. სხვა პიროვნება, რომელსაც თქვენთან უნდა შემოსვლა თქვენს ცხოვრებაში, მაგრამ თქვენ არ უშვებთ. აი ნახეთ, თქვენ არ უშვებთ ამ პიროვნებას.
თქვენ ხართ ზურგშექცევით. Ეს პიროვნება კი ეს არის ხუთიანი ხმლები, ხმლების ხუთიანი უფრო სწორად, ხმლების ხუთიანი. Არის ძალიან კარგი რომ არ უშვებთ. Იმიტომ რომ ეს არის შემოპარული ადამიანი, ამას უნდა შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში, თავისი რაღაცა მიზნების მისაღწევად. Თქვენ მას აქცევთ ზურგს. Ძალიან კარგი, თქვენი ინტუიციით, თქვენი მფარველი ანგელოზის წყალობით, თქვენ არ უშვებთ ამ პიროვნებას თქვენ ცხოვრებაში. Ძალიან კარგი. Რისი მოტანა შეუძლია ამ პიროვნებას თქვენთვის ნახოთ. Რისი მოტანა. Ყოველ შემთხვევაში კარგი არაფერი. Კარგი არაფერი, იმიტომ რომ ამ პიროვნებას აქვს თავისი საკუთარი რაღაცა პრობლემები, თავისი გზა აქვს, თავისი ცხოვრება აქვს და თქვენ თუ ამ პიროვნებას შემოუშვებთ თქვენ ცხოვრებაში, ეს იქნება მისი პრობლემების გაზიარება. იმ დროს, როცა თქვენ თქვენი პრობლემები გაქვთ, ნამდვილად ზედმეტია უკვე ვიღაცის სხვისი პრობლემების, ასე ვთქვათ, კიდევ მიღება და გაზიარება. Ასე რომ ამას არ გირჩევთ და თქვენ არ გჭირდებათ ჩემი დახმარება და უფრო სწორად რჩევა, ისედაც არ ღებულობთ. შემდეგ ვნახოთ ახლა თქვენი ნაბიჯები. თქვენი ნაბიჯები ვნახოთ. Რას მოგიტანთ ესა თუ ის ნაბიჯი, რომელსაც აპირებთ რომ გადადგათ, ნახოთ. Რას მოგიტანთ ესა თუ ის ნაბიჯი, რომელსაც აპირებთ რომ გადადგათ უახლოეს დღეებში. Და ვნახოთ საერთოდ რა ნაბიჯებია და რას ეხება. აბა ვნახოთ. Შეიძლება კარიერა იყოს, შეიძლება იყოს პირადი საკითხები, შეიძლება ჯანმრთელობა იყოს. Აბა ვნახოთ. თქვენი ნაბიჯების გადადგმა, რას მოგიტანთ უახლოეს დღეებში. Ახლოს დღეებში რას მოგიტანთ? კი ბატონო, სავარაუდოდ მე ვფიქრობ, რომ აი ეს ურთიერთობა, რომელზედაც ცოტა ხნის წინ ვისაუბრე, პიროვნება შემოსვლა უნდა თქო თქვენ ცხოვრებაში. Თქვენ ამ ურთიერთობას წერტილს უსვავთ საბოლოოდ. წერტილს უსვავთ, იმიტომ რომ მიუხვდებით თქვენ ამ პიროვნებას, ნახეთ, ნუ რაღაცა კამათი გექნებათ. Რაღაც ისე შელაპარაკება გექნებათ და აი ამ კამათის და აი ამ დიალოგის და კამათნარევი დიალოგის დროს თქვენთვის რაღაცები იქნება ნათელი, რაც იქნება თქვენთვის მიუღებელი და მოკლედ ამ ურთიერთობას დაუსვათ წერტილს. Და გარდა ამისა კიდევ არ არის გამოუცხული, რომ რაღაც ინფორმაციაც იყოს მოსული ამ პიროვნებაზე თქვენამდე და ეს ინფორმაციაც კიდევ უფრო მეტად დაგეხმარებათ, რომ თქვენ უარი თქვათ აი ამ ახალ ურთიერთობაზე. Ახალი პიროვნების შემოსვლაზე თქვენ ცხოვრებაში. Ნახოთ. Შემდეგ თქვენი წარმატება, როგორ ხედავს თქვენ წარმატებას ახლო მომავალში? Ნახოთ, თქვენი წარმატება ახლო მომავალში. მიმდინარეობს საჯარო გაშლა, შემოკარგებო. Მე გარანტიას არ გაძლევთ, რომ ახლა ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. თქვენ თვითონ მიხვდებით, რაც ვისაუბრე, ვის ცხოვრებასაც მიესადაგება, ვისაც ეცნობებ, ვისაც აი როგორ გითხრათ, ვისაც ნაცნობი იქნება ეს ინფორმაცია, ვის ცხოვრებასაც მიესადაგება, იმის იქნება ეს ინფორმაცია. ვნახოთ ახლა, ესე იგი, თქვენი წარმატება, თქვენ წარმატებას როგორ ხედავს? შესანიშნავი. ნახეთ ახლა როგორი სიტუაციაა ჩემოკარგოთ. თქვენ ძალიან დიდ გონიერებას იჩენთ, რომ თქვენ ცხოვრებაში არ უშვებთ პიროვნებას, რომელსაც შეუძლია თქვენი ენერგიის მიტაცება, გესმით? აი ეს ენერგია, რომელიც, ასე ვთქვათ, შეიძლება სხვა მოგტაცოთ, თქვენ იყენებთ თქვენი წარმატებისთვის. Ანუ თქვენ არ უთმობთ დროს ვიღაც ვიღაცებს და არ უშვებთ თქვენ ცხოვრებაში და არ უზიარებთ თავს ენერგიას. ეს არ უზიარებთ თქვენს ენერგიას მას და სამაგიეროდ ამ ენერგიას ხარჯავთ თქვენს საკეთილდღეოდ, თქვენი საქმისთვის. Და რა თქმა უნდა, ჩანს კიდევაც აი ესეთი კმაყოფილება თქვენ ცხოვრებაში. თითქოს უკვე აღწევთ კიდევაც რაღაცას, დიდი კმაყოფილება ჩანს და რაც შეეხება თქვენს მტერს და მოშურნეს და უარყოფით ძალებს, ისინი თქვენს წინაშე მარცხდებიან. თქვენს, შეიძლება ითქვას, თქვენს თვალწინ ხდება ეს გამჟღავნება მათი საქციელის, მათი ისინი იხსნიან ნიღბებს და აჩენენ თავიანთ ნამდვილ სახეებს. ვნახოთ აბა ახლა სამყაროდან შეწევნა როგორია და დავასრულოთ. სამყაროდან შეწევნა როგორია, ვნახოთ. სამყაროდან შეწევნა როგორია თქვენთვის?
იცით არიან ხელშემშლელი ფაქტორები, მაგრამ თქვენ უკვე იცით თქვენი კურსი. თქვენ უკვე იცით თქვენი კურსი და აი სამყაროს უყარხართ ძალიან, როგორც იცით სუფთასულის ადამიანი და ასე ვთქვათ წარსულში მოტყუებული ადამიანი სამყარო თქვენთან ძალიან ახლოს არის. Თქვენ უბრალოდ არ ინერვიულოთ, იმიტომ რომ თქვენი ემოციები ჩანს აქ. Თქვენ ცხოვრებაში ხდება ძალიან სამართლიანად რაღაც რაღაცები, რაღაც ცვლილებები, მამაკაცი პიროვნება, რომელიც ცრემლებად იღურება, იმიტომ რომ თქვენგან გავიდა და მას ძალიან აკლიხართ, ასე ვთქვათ. აი ნახეთ, მან ჩახსნა ეს ძაფები, სიყვარული ძაფები, რომელიც თქვენთან აკავშირებდა, მაგრამ სამაგიეროდ აი მიიღო ცრემლები. აი ესეც ბუმერანგი. ესეც ბუმერანგის პრინციპით მას დაუბრუნდა სამყაროდან ყველაფერი იმის გამო, რაც თქვენგან დაიმსახურა. და ვნახოთ, აბა თქვენ ცალკე აღებული როგორ ჩანხართ. თქვენ ცალკე. აქ ჩანს ახალი ურთიერთობა, ჩემოკარგო და თქვენზე შეყვარებული პიროვნება. ძალიან ძვირფასი ადამიანი. აი, ნახეთ, შეყვარებული პიროვნება, რომელიც დიდი ხანია გაგვირდებათ და უბრალოდ იკავებს თავს. აი, დიდი ბედნიერება გელოდებათ თქვენ ახლო მომავალში. აი, კიდევ დიდი ბედნიერება გელოდებათ. უბრალოდ აი ეს სივრცე უნდა გასუფთავდეს და უკვე ეხლა არის ის დრო და ის პერიოდი, ის ჟამი თქვენ ცხოვრებაში, როცა უნდა გასუფთავდეს აი ეს სივრცე უარყოფითი ენერგიებისაგან. და მოდის დიდი წარმატება, დიდი სიხარული, მატერიალური კეთილდღეობა. თქვენ მინდა გითხრათ, რომ უფრო მატერიალურად გიმართლებთ, მატერიალურად, ვიდრე პირადში. და აბა ვნახოთ ერთი მოკლე შეკითხვა თქვენს პირადთან დაკავშირებით. ვნახოთ თქვენს პირადთან დაკავშირებით მოკლე შეკითხვა. ვნახოთ ერთი. პირადთან დაკავშირებით. ეს თქვენზეა დამოკიდებული. თქვენ შეგიძლიათ წერტილი დაუსვათ თქვენს პირად ცხოვრებას, შეგიძლიათ დაიწყოთ. აქ ისეთი სიტუაციაა. თქვენ იმდენად გადართული ხართ უკვე მატერიალურ კეთილდღეობაზე, ფინანსურ საქმიანობაზე, რომ შეიძლება პირადი საკითხები თქვენ აღარც ხიბლავდეთ, რომ იცოდეთ. აი ძალიან აზარტულად, ძალიან კომფორტულად გრძნობთ თქვენს კარიერაში თავს. და რაც შეეხება მამაკაცს თქვენთან მიმართებაში, თითქოს ეს მამაკაცები იცით რა არის, თითქოს პრობლემა მოაქვთ თქვენთვის და გეშლებათ ხელი, იცით. და თქვენთვის პრიორიტეტული არის უფრო კარიერა, ფინანსები და მატერიალური კეთილდღეობა. აი ამითი იმშვიდებთ სულს და ამითი როგორ გითხრათ, იხარებთ ცხოვრებას, გესმით? ამითი ხარობთ, იმიტომ რომ მამაკაც თქვენთვის არ მოაქვს ბედნიერება და აბა რა უნდა ქნათ? აი აქ ჩანხართ თქვენ მარტო ადამიანი, რომელიც იბრძვის, რომელიც არის ჭკვიანი, რომელსაც აქვს სხვადასხვა საშუალებები, ჭკუა, გონება, დიპლომატია, გარეგნობა, ქარიზმა, შარმი, ყველაფერი, ეს ყველაფერი გაგაჩნიათ თქვენ. ასე რომ თქვენ დამოუკიდებლად ბევრ რამეს მიაღწევთ, ვიდრე თქვენს გვერდით ვიღაც მამაკაცი რო იყოს და რო იტყვენ ნერვები გაგლიჯოთ. აი ასე ჩემოკარგებო, ვისთვის რა არის მისაღები? თქვენთვის, თქვენი ბედნიერებისთვის არის მისაღები უფრო, აი თქვენ მარტო ყოფნა რა. და მამაკაცი კიდევ იყოლეთ მაშინ, როცა გენდომებათ. მამაკაცების მეტი რა არის ჩემოკარგო? ხო და იყოლეთ მაშინ, როცა გენდომებათ. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ მომავალში თქვენი პარტნიორის გამოჩენა. პარტნიორის გამოჩენის პერსპექტივა ვნახოთ. ნახეთ, ჩანს ესეთი სიტუაცია, მაგრამ აქ მე მგონი ინტერესი ჩანს ფულის. პიროვნება ჩანს, რომელსაც ფულის ინტერესი აქვს. აი ნაბიჯს გავს, მაგრამ ვერ ბედავს ნაბიჯს, რაღაცა ესე. გაგვირდებათ, გითვალთვალებთ და ფიქრობს, მოდი შევიდე თუ არა მის ცხოვრებაში, რაღაცა ესე. ისე რომ დაელოდეთ, ეს პიროვნება გამოჩნდება ფინანსური ინტერესით. აი ეს პიროვნება. ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი, მართლაც როგორ კითხულობს ტარო. ჩემოკარგებო, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მისმინეთ და იყავით თავიდან ბოლომდე ჩემთან ერთად. თქვენთვის გაიშალა სალვადორ დალის წარო საჯაროთ და ვისაუბრეთ ასე თემაზე. მოკლედ შევეკითხეთ, განვიხილეთ თქვენი წარსული, აწყო მომავალი, თქვენი ნაბიჯები, რას მოგიტანთ ეს ნაბიჯები, აგრეთვე გაფრთხილებები და ასე შემდეგ. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით უკვე გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, რა თქმა უნდა, თუ ეს მიესადაგა ეს ინფორმაცია თქვენს ცხოვრებას. აი ესე.
Visează magazurubat personalul rătaros gărsla, șegetliat Americo, dami mesijot, WhatsApp-și, Viber-și, Messenger-și, Skype-și, Telegram-și, sadac, gnebat Americo, dami mesijot, daut cuatru sati, dat cuentul izgavșalot, arot cuentul, șegit hopset cuentul, chartul lobit, am informații, tu cuentul, gnebat capt, gilebuli, anușe, iarahebuli. Ce mi telefonis numeria, hutic hrațhra, hutic vidiș vidiș, sami otri sami, vimeurab hutic hrațhra, hutic vidiș vidiș, sami otri sami. Ai zis că ai rătăcit americet, da, da, uite că trosati, da, găvșalot, da, rot, kven, twist, kveni veș, egit, hrebzet, kveni veș, da, sa helebul, temase. Mina ghesurot, jam, tilova, bednireva, gargat, copna, da, uite, șețevna, conodet, mama, vă șehodram de.